ჩემ შედეგს გეტყვით ბაო პლუსი, როცა დამიდგინდა მკერდის ავთვისებიანი სივსივნე მეორე სტადია და დავიწყებ მოხმარება, მაგრამ პარალელურად ბევრი სხვა რამეც მაწუხებდა, ასაკიდან გამომდინარე, ალბათ წყლულიც მქონდა კუჭის სერიოზული პრობლემებით, გამწვავებებით, ბრონხების პრობლემა, რომელიც თვეობით მაწუხებდა ხოლმე და არ მშველოდა თითქმის არაფერი. ასევე წნევები მქონდა, მარილების მორჩები მკლავებში, რომელიც გაუსაძლისი იყო, რომ ხელებს ვერ ამოძრავებდი ვერც უკან, ზევით, გვერდზე, მხოლოდ წინ ვხმარობდი. მქონდა მრავლობითი მიომები საშვილოსნოში, მზარდი მიომები, რომელზეც ქირურგმა მითხრა, რომ ჯობია ამოვიღოთო, მაგრამ რახან არ იყო ესეთი აუცილებლობა არ ამოვაღებინე. და თირკმელში კენჭე. მაგრამ როდესაც ამ პროდუქტის მიღება დავიწყე, პირველი რაც შევატყვე, რაცაც მოქმედა ძალიან სწრაფად, ეს იყო, რომ ქიმიის გადასხმის მერე სახლში რომ მოვდიოდი, ძალიან ჩვეულებრივად ვიყავი, ანუ არ მაწუხებდა არაფერი, საერთოდ პირველი 2 კვირა რთულია ხოლმე გადასხმის მერე და ის სიმპტომები, რაც ქიმიას ახასიათებს, არაფერი არ მქონია, არც ტკივილები, არც გულისრევები, არც სხვა რაიმე გართულებები და გადამოწმების დროს, ანალიზების გადამოწმების დროს ლეიკოციტები მუდმივად იყო 6, 7, 8, 10-იც კი მქონია. ანუ ეს იყო ძალიან კარგი. კერჩი მქონდა 4 დიდი კვანძი და ოპერაციის წინ 6 თვის თავზე გავიკეთე ოპერაცია, იყო მხოლოდ 1 დარჩენილი და არც იღლიაში არ იყო არც ერთი მეტასტაზი წასული. და ჩემმა ქირურგმა მითხრა, რომ ეს არ არის ქიმიების დამსახურებაო, მან იცოდა მე რასაც ვხებულობდი მოკლედ. მაგრამ პარალელურად აი ამ პერიოდში აღმოვაჩინე, რომ აღარც აი ეს რაც ჩამოვთვალე, თითქმის არაფერი არ მაწუხებდა და 3 წლის თავზე მომიწია საშვილოსნოს გადამოწმება, უფრო ღრმა კვლევა და აღმოჩნდა, რომ საერთოდ მიომები აღარ მქონდა, თვითონ ექიმს ეხოსკოპის, რომლის პირველიც მისი დასკვნა იყო, ძალიან გაუკვირდა ესეთი რამე ჩემ პრაქტიკაში არასდროს მქონია, რომ მიომები ესე გამქრალიყო. და 6 თვეში ერთხელ გადამოწმებას რო ვიკეთებდი, შესაბამისად თირკმელიც ჩანდა იქ კატეს დროს და არც კენჭი აღარ იყო, კენჭები უფრო სწორედ რამოდენიმე იყო. წყლულზე ლაპარაკიც აღარ არის, იმიტომ რომ საერთოდ არ შეუწუხები ვარ, აღარც ხველას, აღარ მოკლედ აფთიაქი მჭირდება მხოლოდ ჰიგიენური რაღაცა ნივთების შესაძენად ხოლმე. ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ვარ იმით, რომ ეს პროდუქტები არსებობს ჩვენ ცხოვრებაში.